ვაქცინაცია და ქვეყნის პოლიტიკა ამასთან დაკავშირებით ანდრია ურუშაძე ჯანდაცვის პოლიტიკის ექსპერტი გიორგი კავკასიძე სამედიცინო ცენტრ ლაგუნოს ხელმძღვანელი მადლობა ორივეს გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით ვისაუბროთ იმ რეალობაზე რაც გვაქვს იწყება ახალი ტალღა შეიძლება ისევ აღმოჩნდეთ შეზღუდვების წინაშე ხელისუფლების წარმომადგენლებიც არიან უკვე კოვიდით დაინფიცირებული პრინციპში წინა პრემიერიც ყავდა ჩვენ კოვიდით დაინფიცირებული და შესაძლოა ეს არაფერს განსაკუთრებულს ნიშნავდეს, თუმცა ისიც ერთ-ერთი ტალღის პიკზე იყო, ხო? გახარია, გვახსოვს. მაშინ იყო ძალიან მძიმე ვითარება საქართველოში, უკვე 4 დეპუტატი ყავს ინფიცირებული და ყოველდღიურად იზრდება მაჩვენებელი დადებითობის დინამიკაზე ვისაუბროთ, ბატონო ანდრია. მივდივართ თუ არა ისევ რაღაცა პიკური სიტუაციისკენ, ჩვენ გვეუბნებიან, რომ შეიძლება ისევ აღმოჩნდეთ იმ რეალობაში, რაც იყო ნოემბერში. სამწუხაროდ ეს არის წარე სიმართლე. ჩვენ დაახლოებით 2 კვირის წინ ფონდ კურაციოს მიერ გაკეთებული პროგნოზების მიხედვით უკვე ვიცოდით ამ ახალი დავარქვათ ამას ტალღის დაწყების შესახებ. მაშინ ის ჯგუფი, რომელიც თქვათ ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის გარშემოა გაერთიანებული, შევთანხმდით, რომ გავაკეთებინა მიმართვა კიდევ ერთი ხელისუფლების მისამართით, მათ შორის პეტიციის სახე მიგვეცა უკვე. მათ შორის ბიზნესთან ერთად გავაკეთებინა ეს მიმართვა, იმიტომ რომ ეს იქნება კიდევ უფრო მძიმე გამოცდა, თუ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ინფექციის გავრცელება, ვიდრე ეს იყო გასული წლის ბოლოსთვის, რატო? იმიტომ რომ უფრო სუსტად ვართ ამ შემთხვევაში ეკონომიკურად, ხალხი უფრო მეტად არის გადაღლილი და სამწუხაროდ ის სისუსტეები და ის პრობლემები, რაც წინა ტალღის დროსაც ჰქონდა, ისევ სახეზია. პირველ რიგში ეს არის ცოტა უკეთესად არ ვართ, ჯანდაცვის სექტორი ცოტა უკეთესად არ არის მომზადებული, რაღაც ასე ვთქვათ, დაგვემატა თითქოს სუნთქვის ჟანგბადის აპარატები, საწოლები და ასე შემდეგ. ხო, მე არ მინდა სიმართლე რო გითხრათ, რომ ჯანდაცვის სექტორი ისეთივე დატვირთვით, ანუ მთელი იდეა ამ რეკომენდაციების და ჩვენი სურვილის და ალბათ საერთო სურვილი ყველა იმ ადამიანის, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, არის რომ კრიზისი თავიდან ავიცილოთ, რომ მოახდინოთ პრევენცია იმ სიტუაციის, როდესაც საწოლები გადაჭედილია და ყოველი სასუნთქი აპარატი ასე ვთქვათ დაკავებულია. ჩვენ არ გვინდა აქეთკენ წავიდეთ პირიქით. ჩვენი ამოცანაა მოახერხოთ სწორედ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ღონისძიებებით, რაც არის ალტერნატივა ლოკდაუნის და ლოკდაუნით მართული ეპიდემიის, მოახდინოთ პრევენცია იმისი, რომ ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ დადგეს ამ საშიშროების წინაშე. რასაც ასე ვთქვათ პიკური პერიოდები ჰქვია, რასაც ჰქვია დაკავებული საწოლები ჰოსპიტალში. რას გულისხმობ? პირველ რიგში ეს არის, რასაკვირველი ეს არის, აგრესიული ტესტირება, ეს არის დროული გამოვლენა ინფიცირებულების, ეს არის იმ რეგულაციების დაცვა, რომელიც არის დაწესებული. ჩვენ ხედავთ, რომ და ამიტომაც მივმართეთ ხელისუფლებას, რომ ამის დაცვის გარეშე მივდივართ ჩვენ და ამის დაცვას, რომ არ ვაქცეთ საკმარის ყურადღებას და ამ რეგულაციების აღსრულებას, სწორედ ამან გამოიწვია ამ შემთხვევების მარტება. თუმცა ბატონო ანდრია, ერთი მხრივ ხელისუფლებას ეუბნებით, რომ დაგვანებე თავი, ნუ გზღუდავ და მეორე მხრივ ვამბობთ, რომ აი შეზღუდვები და რეგულაციები სხვადასხვა გულისხმობთ შეზღუდვებსა და რეგულაციებში. ანუ რეგულაციებში რა იგულისხმება, რომ ნიღბის ტარება აკონტროლონ, აკონტროლებენ, აჯარიმებენ ხალხს, მაგრამ აკონტროლებენ, აჯარიმებენ. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ არის არათანმიმდევრული და ხშირად ადამიანები, რომლებიც აქვთ გარკვეული პრივილეგიები მინიჭებული, თავის თავს უფლებას აძლევენ მოაწყონ ხალხმრავალი შეკრებები. სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ უამრავ მანქანას, რომელიც გადაადგილდება მათ შორის ღამის საათებში. ჩვენ ხედავთ ქორწილებს, ხედავთ რიტუალებს, ხედავთ უამრავ ადამიანს, რომელიც ნიღბის გარეშე დადის და არავისთვის დასამალი არ არის და პირველ რიგში ხელისუფლებისათვის, რომ ნიღბის ტარების პროცენტი კატასტროფულად დაეცა ბოლო პერიოდში, ხო? ანუ ჩვენ იმის მაგივრად, რომ დაველოდოთ აი ამ მაქსიმალურ რიცხვებს ინფიცირებულების და ისევ მოგვიწიოს ეკონომიკის ჩაკეტვა, სწორედ ამას გულისხმობ. ლოკდაუნს გულისხმობ და ჩაკეტვას. ჩვენ უნდა თავიდან ავიცილოთ ლოკდაუნი, თორე ყველა ის რეგულაცია, რაც არის პირად ჰიგიენასთან დაკავშირებით, ხელების დაბანა, ფიზიკური დისტანციის დაცვა, ნიღბის ტარება, დროულად მიმართვა ცირე ნიშნების შემთხვევაში, იზოლირება და ინფიცირებულის, მასთან მყოფი კავშირში მყოფი ადამიანების გამოვლენა. ეს არის ის აუცილებელი პირობა, რომელიც ლოკდაუნისგან აგვაცილებს. ჩვენ ხელისუფლებას ვეუბნებით რას?
რომ მოდით გვითხარით რა გასაგები კრიტერიუმებით აპირებთ ამ შეზღუდების თანმიმდევრულად დაწესებას, რასაც არაკეთებდა და არაკეთებს, რატომ არ არსებობს ეპიდემიის მართვის გეგმა, რომელიც ადამიანებისთვის ცხადია, რატომ არ ხდება იმ კონტენტის წინ წამოწევა, რასაც მოქალაქეებთან კომუნიკაცია ქვია, რომ მოქალაქეებს ესმოდეს ამ შეზღუდვების შინაარსი. შეგნებულად იცავდნენ ამას, რომ ადამიანებს ესმოდეთ ვაქცინაციის მნიშვნელობა, რომ ადამიანებს ესმოდეთ, რომ ეს შეზღუდვები სწორედ ჩვენი და ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობას იცავს. ეს არის, რა მოთხოვნაც არის, პირველ რიგში ეს არის რეგულაციების კაცრი შესრულება, იმ რეგულაციების, რომლებიც აგვაცილებს ლოკდაუნს და არა ლოკდაუნების გამოცხადება და ჩაკეტვების მექანიზმები, და მეორე ეს არის კომუნიკაცია, რომელიც ადამიანის ქცევაზე არის, ადამიანის ქცევის შესვლაზე ორიენტირებული. იგივე კიდევ გავიმეოროთ, რაც არ გაკეთდა, ეს არის ღია გადაწყვეტილებები, ეს არის გაერთიანება კონკრეტული პრობლემების გარშემო, ეს არის ის, რომ პანდემიის პრობლემა უნდა ყველაფერზე ზემოთ დადგეს და ის ეროვნული უსაფრთხოების თემა თუნდა გამოცხადდეს, და თუ ჩვენ გვინდა ამას უპასუხოთ, ამას უნდა უპასუხოთ გაერთიანებული ძალებით. ეს არ არის კონფრონტაციის ველი, ეს უნდა იყოს თანამშრომლობის. ბატონო გიორგი, რა გავაკეთოთ? ერთის ხვი არ გვინდა შეზღუდვები რომ დაწესდეს, მაგრამ მეორეს ხვი ხედავთ, რომ როგორც კი იხსნება შეზღუდვები, ინფიცირება იწევს მაღლა, ვაქცინა არ გვაქვს ჯერ, პრაქტიკულად არ გვაქვს იმ რაოდენობით, რაც დაგვიცავს ეპიდემიისგან. რა გავაკეთოთ, სად ვიპოვოთ ეს ბალანსი? ხელისუფლება, რასაც გვთავაზობს, არ მოგწონს და სამართლიანად არ მოგწონს, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის და მივდივართ აშკარად იმ ნიშნულისკენ, აი, დადებითობის მაჩვენებელი უყვარს ჩვენს ხელისუფლებას ეს ტერმინი, იზრდება უკვე ორს გადაცდა, როცა იყო კარგახნის მანძილზე, იყო ერთი და რაღაც, ერთიდან ორამდე ფარგლებში გადაცდა ორს, და ჩვენ ვიცით, რომ მაშინ გვითხრეს, რომ აი ოთხს რომ მიახლოვდება, ჩაგვკეტეს ხო? სად არის ეს ბალანსი, სად უნდა მოიწებნას? Ну, ერთი ხრი რთული კითხვაა და მეორე ხრი იოლი კითხვაა. მე ხა რატო არის იოლი გეტყვით? აბსოლუტურად ვეთანხმები სანდროს, რომ ის საიტაც მივდივართ გარდაუვალი იყო, იმიტომ რომ ყველაფერი იქითკენ მიანიშნებდა, რომ უნდა გაზრდილიყო ინფიცირებულების რაოდენობა. ცუდი ისტორია, მე რამდენიმე ინტერვიუში მაქვს ნათქვამი და ეხლა გამეორებთ. ხალხის დაშინება კი არა, დარწმუნება უნდა ხდებოდეს. უნდა აიხსნას ამ ხალხს. დღემდე ბევრს არ ჯერავს, რომ კოვიდი არის ვერაგინგ ინფექცია და რაც ჩემთვის ყველაზე უფრო სამწუხაროა, ექიმები რატომღაც ტოლობის ნიშანს უსვამენ კოვიდს და გრიპს. გამიგეთ? ან ჯერ კიდევ არის ეს. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ესია. და ეხლა წარმოიდგინეთ, როდესაც მედიკოსი კოვიდს, რომელიც თავისი მიმდინარეობით და შემდეგ რაც ყველაზე მთავარია, პოსტკოვიდური გართულებებით ძალიან სერიოზულ გართულებებს იძლევა, იმის გატოლება გრიპთან, ნუ, უბრალოდ არასერიოზულია. მეორე, იცით რა მოხდა? თავარი რა არის? მე მგონი ხელისუფლებას მაინც ჯერ ბოლომდე გათვითცნობიერებული არ აქვს, რომ ჩაკეტვებით პანდემიის მართვა არის შეუძლებელი. აი ჩაკეტავენ, დაიწევს ქვემოთ რაოდენობა, იმიტომ რომ კომუნიკაცია და მიმოსვლა შემცირდება, როგორც კი გაიხსნება, იმწუთში აიწევს და ესე გაგრძელდება უსასრულოდ. ჩემისთვის რა არის, იცით, მნიშვნელოვანი? და კიდე ერთხელ დავთანხმები სანდროს. არის ელემენტარული რეგულაციები და წესები, რომელსაც ხალხი არ იცავს. აი ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ხედავ ქალაქში, აი ჯერ ნიყაბი ესე უკეთიათ, რაღაც ნიყაბზე, ხო? და მეორე კიდე აი ეს ქართული ტრადიციული გადახვევა და გადაკოცნა. იმიტომ რომ აი ერთი წლის წინ ეს ვითომ თითქოს დავივიწყეთ, მაგრამ ახლა დავივიწყეთ პანდემია თითქოს, და აი ხო შორს დღეს მამკა მდინარაძემ დაწერა Facebook-ზე, რომ ერთად ჩემმა შეცდომამ განაპირობაო, ის კოვიდით არის ინფიცირებული და აფრთხილებს ყველას, რომ ასე რამდენიმე თვის მანძილზე არ დამიშვიო ასეთი შეცდომა, როდესაც ვინმე ესაუბრებით ერთი წუთითაც კი არ მოიხნათ პირბადე, არც ერთი წუთით. ეს არის უკვე ჩემს პირად გამოცდილებაზე დამყარებული რჩევა, ანუ. ეხა კიდე რა არის, იცით? რეალურად პირბადე გვიცავს. ძალიან კარგი რჩევაა, ძალიან სწორი რჩევაა და ძალიან დროული რჩევაა, რატო, იცით? აი შტამი ეხლა ჩემის აზრით, რომელიც ძალიან მალე ალბათ
დომინანტი გახდება საქართველოში. გაცილებით უფრო იოლად აიფიცირებს ხალხს, ვიდრე ერთი წლის წინანდელი აი ეს პირველი ბაზისური SARS-CoV-2 ვირუსი. სხვადასხვა მონაცემებით 60-დან 70%-მდე უფრო მეტი გავრცელება აქვს ამ შტამს. გამიგეთ და ეხლა წარმოიდგინეთ, ორჯერ უფრო ძლიერად ვრცელდება ხალხმა რაღაცა მოდუნდა, ნიღბები მაინდამაინც აღარ უკეთიათ, წვეულებები, რა ვიცი მე, შეკრებები, დაბადების დღეები. ერთ ჩემ პირად ისტორიას მოგიყვებით, ჩემ ახლობლობაში დაახლოებით 30 ადამიანი დაიფიცირდა რაღაც სულ რაღაც ერთი კვირის განმავლობაში. აი უცებ გავრცელდა ერთიდან მეორეზე, მეორეზე, მესამეზე ოჯახები დაიფიცირდნენ ბავშვებით, მშობლებით, ბებია-ბაბუებით და ასე შემდეგ, რატო? იმიტომ რომ მოეშვა ეს ხალხი. გამიგეთ? ეს ერთი და მეორე კიდე ყველაზე ჩემის აზრით საშიში რა არის? აი ჩემ ნაცნობებზე ყვები, შეიძლება ეს არ არის სისტემა და გამონაკლისია, მაგრამ როდესაც გაიგეს, რომ COVID ინფიცირებულთან ჰქონდათ კონტაქტი, რამდენჯერმე გაიკეთეს ანტიგენის სწრაფი ტესტი, რომელმაც ყოველთვის საჩვენებლად უარყოფითი და ესენი ლაღად აგრძელებდნენ ცხოვრებას, ისე ხვდებოდნენ მეგობრებს, ისე მიდიოდნენ რაღაც შეხვედრაზე, ღმერთმა იცის რამდენი დაიფიცირეს. რისი თქმა მინდა, იცით? აგრესიული ტესტირება არ ნიშნავს მხოლოდ მასობრივ ტესტირებას. რას ნიშნავს? ახლა ტესტირება ხელმისაწვდომია ყველასთვის, ანუ ყველა შეუძლია რომ მივიდეს სიმპტომების შემთხვევაში და გაიტესტოს. ეს არის პრინციპში უკვე პროგრესი, ხო? და ძალიან ხარ გაგტესტავენ, ანუ თუ რაიმე სიმპტომია, ნიშანი არსებობს, ყველა შეუძლია დღეს მაგალითად ჩემი ოჯახის წევრი გავტესტა, საბედნიეროდ არაფერი არ იყო დადებითი, მაგრამ არის ამის შესაძლებლობა ძალიან მარტივად. კი, ერთი სხრივ დაგეთახმებით, მაგრამ მეორე სხრივ შეადარეთ ანტიგენით ტესტირებულების რიცხვი, PCR ტესტირებულების რიცხვს. ბევრი კვლევა ჩატარდა, რომელმაც აჩვენა, რომ უსიმპტომო მოსახლეობაში, ხალხში, ანტიგენის სწრაფი ტესტი დაახლოებით 50%-იან სრულ უარყოფითს აჩვენებს. თუმცა PCR ტესტებიც არსებობს, პარალელურად ტარდება PCR ტესტებიც. არა, პარალელურად ტარდება გამონაკლის შემთხვევაში და არა ყოველთვის. რისი თქვა? თუ არის ხოლმე საფუძველი, მე როგორც ვიცი, მერე ტარდება PCR ტესტი. მოდით ვაქცინაციაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ აქ გვაქვს სერიოზული პრობლემა. ჩვენი ვაქცინაციის ეროვნული გეგმა პრაქტიკულად გაუქმებულია, ეს სუდი არ არის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მეტი გზა არისო, ხო? არჩევანი ჩვენ არ ქონდა. ბიუროკრატიულად რომ იყოლოდით იმას, რაც ეწერა, ვერ შევასრულებით უბრალოდ და ეს AstraZeneca უბრალოდ გაგვიფუჭდებოდა, რაც გვაქვს, ხო? რეალურად ჩვენ ჯერ არ ვიცით, როდი შემოვა ვაქცინის დამატებითი დოზები და ამასობაში წამოგვეწია AstraZeneca-ს მიმართ არამხოლოდ ცუდი კამპანია, არამედ ფაქტებიც, აი მაგალითად ცოტა ხნის წინ ევროპის წამლის სააგენტომ განაცხადა, სულ ვფრთხილობ ხოლმე რომ რამე ვთქვა, მაგრამ უნდა ვთქვა აუცილებლად, ნუ წავიკითხო ეს ინფორმაცია, რომ AstraZeneca-ს მიერ წარმოებული ვაქცინისა და თრომბის ძალიან იშვიათ შემთხვევებს შორის შესაძლო კავშირი დაადგინა მოკლედ წამლის სააგენტომ და მან განცხადება გავცელა ამის შესახებ. მედიკამენტების რისკების შეფასების კომიტეტმა დაასკვნა, რომ AstraZeneca-ს მიერ წარმოებული ვაქცინის ძალიან იშვიათი გვერდითი ეფექტების ჩამონათვალში შეტანილი უნდა იყოს უჩვეულო თრომბები და დაბალი თრომბოციტები. ემაში ახსენებს ჯანდაცვის პროფესიონალებს და ვაქცინის მიმღებ ადამიანებს, რომ გაითვალისწინონ თრომბის ძალიან იშვიათი შემთხვევების ალბათობა თრომბოციტების დაბალ დონესთან ერთად ვაქცინაციიდან ორი კვირის განმავლობაში. ჯერჯერობით დაფიქსირებულ შემთხვევათა უმეტესობა 60 წლამდე ასაკის ქალებში ვაქცინაციიდან ორი კვირის განმავლობაში გამოვლინდა, მაგრამ გამოვლინდა ამჟამად არსებული მტკიცებულებების საფუძველზე კონკრეტული რისკ ფაქტორები არ არის დადასტურებული, ნათქვამია სააგენტოს განცხადებაში. თუმცა აქვე აღნიშნულია, რომ კომიტეტმა მხედველობაში მიიღო ამჟამად არსებული ყველა მტკიცებულება. ევროპის წამლის სააგენტო ვაქცინირებულ ადამიანებს ურჩევს, მაშინვე მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს, თუ კი გამოუვლინდათ რომელიმე სიმპტომი. დაფიქსირებული თრომბებისა და დაბალი თრომბოციტების კომბინაცია ძალიან იშვიათია და ვაქცინის საერთო სარგებელი COVID-19-ის პრევენციაში აჭარბებს გვერდითი მოვლენების რისკს. მედიკამენტების რისკების შეფასების კომიტეტი ხაზს უსვამს სწრაფი სამედიცინო მკურნალობის მნიშვნელობას თრომბების და დაბალი თრომბოციტების ნიშნების შემჩნევით და მათი ადრეული მკურნალობით ჯანდაცვის პროფესიონალ
პროფესიონალებს შეუძლიათ დაეხმარონ პაციენტებს გამოჯანმრთელებაში და თავიდან აიცილონ გართულებები. აი ეს არის საბოლოოდ მთელი მკვლევების შედეგად ეს განცხადება დადო ევროპის წამლის სააგენტომ. ჩვენი გეგმები და იმედები იყო აწყობილი AstraZeneca-ზე და ერთი რომ ის ტრაგედია რაც დაგვემართა ამან საერთოდ შეცვალა ყველაფერი და ახლაც შიშა არის რეალურად გაჩენილი მართალია ზირთად ახალგაზრდა ქალებში ფიქსირდება და ძალიან იშვიათად მილიონებში რამდენიმე შემთხვევა 38-18 მილიონზე კი ბატონო, თუმცა ბუნებრივია რომ ეს სკეპტიციზმი გაჩნდა ევროპაში ბევრ ქვეყანაში გამოსავალი იმით მოძებნეს რომ მამაკაცებს ცრიან, მამაკაცებში პრაქტიკულად ეს შემთხვევები არ ფიქსირდება და უფრო ასაკოვან ადამიანებს ცრიან AstraZeneca-თი, თუმცა ახალგაზრდა ქალებსაც ცრიან ბევრ ქვეყანაში ამ ყველაფრის მიუხედავად. რა უნდა ვქნათ, ბატონო ანდრია, თქვენ მინდა გითხოთ, ფაქტია რომ რაღაცნაირად შეიცვალა ყველაფერი, მაგრამ ჯერჯერობით გეგმები არ ვიცით ჩვენი ხელისუფლების. თქვენ მინდა რომ შეიცვალა? შეიცვალა ის რომ აი აღარც კი გვეუბნებიან ადრე გითხრეს რომ აი ახლა შემოვიდა 53000 AstraZeneca აპრილში შემოვა 83000 ახლა არ ვიცით ახლა უკვე გვეუბნებიან რომ Covaxi-დან შეიძლება Pfizer-ი შემოვიდეს ცალკე Pfizer-თან ლაპარაკობთ მილიონ დოზაზე ნუ Novavax-თან ლაპარაკობთ ამას დიდი ხანია გვეუბნებიან ჩინური შემოვიდა ამასობაში Sinopharm-ი Sinovac-ი და მოკლედ არ მიუყვებით იმ გეგმას რომელიც თავიდან მქონდა არაუშავს გადავეწყვეთ გადაწყობაში ცუდი არაფერი არ არის მაგრამ როგორ უნდა გადავეწყოთ რომ აი ამ არეულობიდან რამე გამოვიდეს პირველი თუნებას მომცემთ გამოეხმაურებით თქვენს ინფორმაციას ხო გართულებებთან დაკავშირებით კი ბატონო ამას მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ეს გართულებები შევიდა შესაძლო გართულებების სიაში რაც ადრე არ იყო აღმოჩენილი კვლევების დროს ეს ნიშნავს რომ ექიმებს რომლებიც ასე თქვა დაკავებულები არიან ვაქცინაციით მათ უკვე აქვს პროტოკოლი ამ გართულების ზედამხედველობის და მართვის. აქედან გამომდინარე, ვაქცინა კიდევ უფრო უსაფრთხო გახდა, ვიდრე იყო. ესე უნდა შევხედოთ ამას. გარდა ამისა, კი ბატონო, თუმცა ასე ხო არ უყურებენ ადამიანები ინფორმაციას გაიგებენ და ჩდება მერე შიში და მორჩა. არა, გასაგებია ხო და ეს შიში. შიში არის რაღაცა უცნობის, ხო? ამიტომაც არის ვაქცინა ნებაყოფილობით, რომ თითეული ადამიანი მეც, თქვენც, ჩვენი მშობლებიც, ხო? აორ საფრთხეს ადარებს ერთმანეთს. პირველი საფრთხე არის COVID-ის ინფიცირების საფრთხე და ვიცით რომ ყოველი ერთი ადამიანი 100 ადამიანიდან სამწუხაროდ შეიძლება გარდაიცვალოს, ხო? ვინ იქნება ის ახალგაზრდა, ძველგაზრდა, ესეთი ეს არავინ არ იცნობს სტატისტიკურად, დაახლოებით 1.1%-ზე მაღალია სიკვდილობა დაინფიცირებულთა შორის, ხო? გარდა ამისა, უფრო მეტია იმ ადამიანების რიცხვი, რომელიც ძიმე მიმდინარეობს ეს დაავადება. მეორე მხრივ გვაქვს სტატისტიკა რომ შესაძლებელია, თქვათ, როგორც გიამ სწორედ აღნიშნა, რამდენიმე ასეულ მილიონობით აცრაში და ესი არის დაახლოებით რიცხვები მილიონი. შეიძლება რამდენიმე ადამიანს ალბათობა უფრო მეტია, მაგალითად, რამდენიმე ადამიანს შეუძლია განვითარდეს სხვადასხვა გართულებები, არა მარტო ეს, მაგრამ იმის გამო, რომ ეს წინასწარ ცნობილია და არსებობს მისი მართვის პროტოკოლი, ალბათობა ის, რომ ეს პრაქტიკულად დამთავრდეს, არის ძალიან დაბალი. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა შევაფასოთ რომელი უფრო საშიშია ჩვენთვის, ხო? და თუ ჩვენ ამ ციფრებს დაუჯერებთ და სხვა ახლა უკვე საკმაოდ დრო გავიდა და იგივე თქვათ AstraZeneca-თი ათეულობით მილიონი ადამიანი აცრილი დიდ ბრიტანეთში და არის ეფექტური ვაქცინა უკვე. დიდ ბრიტანეთში და მადლობა ღმერთს, უამრავი ადამიანი სიცოცხლე გადაარჩინა. უკვე დავითვალოთ რამდენი ადამიანი სიცოცხლე გადაარჩინა იმის გამო, რომ უფრო იოლად მიმდინარეობს. გართულებების ნაკლები რისკია, ხო? და ზოგადად ჰოსპიტალიზაციის უფრო ნაკლები შემთხვევა თუ ადამიანი აცრილია, უფრო ადვილად გადააქ. ეგ არის ყველა ვაქცინის მიზანი, ხო? საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ ყველა ის ვაქცინა, რომელთა ჩვენ ბავშვებსაც ვცრით, იგივე ალბათობით და პროცენტულად მერტვა დაიფაროს ყველა, მაგრამ გართულებები და გვერდითი მოვლენები არის. მაგრამ ჩვენ არ გვეშვინია ამცრის, რატო? იმიტომ რომ ასევე ვიცით ამ გართულებების მართვა. ანუ უნდა გააგრძელოს ხელისუფლებამ, როგორც ჰქონდა დაგეგმილი დაუშვათ Covaxis პლატფორმიდან AstraZeneca-ს შემოტანა. მოდი, ჯერ ახლა დავიწყოთ Covaxis პლატფორმა ჩვენ. აი, ნახეთ, რა თქვა ჯანდაცვის მინისტრმა. მოდი, ამას გაგაცნობთ, რა თქვა დღეს ჯანდაცვის მინისტრმა. ისინი ხვდებიან, რომ ზოგადად ვაქცინაციის პროცესის მიმართ უნდობლობაა და უკვე ვაქცინების მიმართ, სხვადასხვა ვაქცინების მიმართ განსხვავებული დამოკიდებულებები და ხო, არ ვიცი ამის რეალიზებას როგორ შეძლებენ, მაგრამ მან თქვა, რომ შეიქმნება ვებ პორტალი, სადაც მოქალაქეები ვაქცინაციის სურვილის დასაფიქსირებლად წინასწარ დარეგისტრირდებიან. ტიკარაძემ თქვა, რომ მოქალაქეებს ასევე შეიძლება შეარჩიონ ვაქცინა, რომელიც საქართველოსში უახლოეს მომავალში იქნება ხელმისაწვდომი და
მოკლედ როდესაც შეარჩევენ და სურულს დააფიქსირებენ უახლოეს მომავალში აირჩევენ იმ ვაქცინებს, რომლებიც ხელმისაწვდომი იქნება უახლოეს მომავალში, ეს კვლევა დაგვეხმარებაო მივიღოთ მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილება და იქნება მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რათა მივიღოთ გადაწყვეტილება, რა შემდეგი ვაქცინები იქნება ქვეყანაში შემოტანილი. რამდენად სწორია ეს დღევანდელი რეალობა? არ ეწინება, მე პატივცემ ყველას, ვინც ჯანდაც სამინისტროში ამძიმე დროს მუშაობს, თუ ვიტყვი, რომ არაფრის მომცემი განცხადება ეხა ჩვენ სურვილზე რო იყოს დამოკიდებული ის, რომელ ვაქცინას იყიდეს ჩვენი მთავრობა, ხო? ძალიან კარგი სიტუაცია ყოფილა, აქედან გამომდინარე, ჩვენ ხო დავინახეთ, რომ ფაიზერის ჯანშნები შეიძლება მომენტალურად, მე თქვენ დიამ ავირჩიეთ ფაიზერი და ადგება ჩვენის, რა და თქვა მოდერნა ავირჩიეთ პირობითად, ხო? გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ის ვიყიდოთ, რა ჩვენ ჯერ ერთი არჩევანს მეტი ინფორმაცია ჭირდება, ხო? როგორ შეიძლება მოსახლეობამ იმ ვაქცინებს შორის აერჩეს, რომელიც წარმოდგენაც არ აქვს, ხაი წარმოიდგინეთ ეხა. მოდი, შეიძლება გაუგებარი არჩევანია რა, ეხა მესმის, როდესაც ამ ადამიანებს გამოსtildeება აქვს 220 პარტიიდან ირჩევენ, ხო? მაინც რა, მაგრამ გასაგები ეხა დღეს საქართველოს მოსახლეობას ნამდვილად აქვს ინფორმაციის დეფიციტი იმ ვაქცინებზეც კი, რომლებიც შემოტანილია. ანუ ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს არც ვაქცინაციასთან დაკავშირებით, არც ვირუსთან დაკავშირებით, რაც ქმნის საბაზისო ნდობას ვაქცინაციის მიმართ. ვაქცინაციის მოქმედების მექანიზმის შესახებ რო ის არის უსაფრთხო, ხო? ამის უცოდინარობის გამო ხდება უამრავი ტყუილის და ცრუ ინფორმაციის გავრცელება ანტივაქცინური მოძრაობის მიერ, ხო? ვისაც გულწრფელად ჯერავთ, ხო? რომ ვიღაცა ჩიპს უდგავს ამასთან დაკავშირებით, ვერც კი წარმოუდგენია რა ზომებზე და რა ტექნოლოგიებზე საუბარია. ეს იყოს ერთადერთი გამოსავალი, როდესაც კიდევ ამბობ, ჩვენ ვხედავთ, რომ მაგალითად ფაიზერი არის როგორც მინისტრმა თქვა ტრენდული და ასტრაზენეკა არ აღმოჩნდა ტრენდული. ანუ ტრენდს ქმნის ინფორმაცია. ხო, აბარა. გამიგეთ? ტრენდს ქმნის ინფორმაცია. უკაცრავად დღეს უარყოფითი ინფორმაცია გაცილებით მეტია გინდათ ნებისმიერ ვაქცინაზე, ვიდრე დადებითი ინფორმაცია. აი, დაიღამ თქვი და ეხლა ერთ-ერთი შედეგი იმისა, რომ მოსახლეობა ჯერ კიდევ არაა გააზრებული რა არის COVID ინფექცია. რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ COVID ინფექციას, რატომ გიკვირთ, რომ ვიღაცები ამბობენ, რომ არ მჭირდება მე ვაქცინა COVID-ს გადავიტან და მაგით მორჩება ყველაფერი, რატომ უნდა შევიშხაყო? ნუ თუმცა არის დაახლოებით 55% მოსახლეობის, ვინც ზად არის აიცრას, აქედან 20 დაუყოვნებლივ და 24-25% აი შეხედავს და მერე. ანუ დაახლოებით 55% არაფერს არ ნიშნავს ეს 55%. არის მზად რომ აიცრას, რატომ? რატომ? იმიტომ რომ პანდემიის შეჩერება რომ მოხდეს მინიმუმ 60% უნდა იყოს, 70%. 55%, თუ იქნება დაცული ჩვენი მოქალაქეების, ესეც კარგია, ხო? ანუ მე რა თქვენ მინდა ახლა გითხოთ იგივე, რაც ბატონ ანდრიას ვკითხე, ჯანდაცვის კი არა და ვაქცინაციის ეროვნული გეგმა შეიცვალა, ის აღარ არის რაც იყო, ვიცით რომ ახლა 55 წლამდე ადამიანებისთვის გაიხსნა და სავარაუდოდ აი როცა ჩინურის გამოყენება დაიწყება, გაიხსნება უკვე 55-მდე და მოკლედ ბევრისთვის იქნება ხელმისაწვდომი, ვინც არის მსურველი. რა არჩევანი აქვს დღეს სახელმწიფოს? ძალიან ცუდად დაიწყეთ, ხო, ეს პროცესი. ვაქცინა არ მქონდა, მე ინფორმაცია არ მქონდა, მე კამპანია არ მქონდა და მე უბედურება დაგვემართა და ახლა რაც გვაქვს ის გვაქვს, ანუ არც ვაქცინა გვაქვს და დაზაფრულებიც ვართ. როგორღაც ხო უნდა გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან? იქნებ სწორი გამოსავალი იყოს ეს, რომ მე სამინისტრო მოინდომოს თუ ხელისუფლება მოინდომოს, რომ აი ის ვაქცინა იშოვოს, რაც მოქალაქეებს. რა იცის ამ მოქალაქემ, რომელი ვაქცინა ჯობია? ნუ წარმოუდგენელია რა. სპეციალისტებმა იციან ნაკლებად, იმიტომ რომ დამწყვეტი კიდე რა მაგალობა იცის თუ არა, რა უნდა და მორჩა. სხვა შემთხვევაში არ აიცრება. მესმის, ამიტომ უნდა აუხსნა. მაგაში არის მთელი უბედურება. დარგენდობა არ გიჯერებს. ვინ არ გიჯერებს? მოქალაქე. ტიკარაძეს. ხო, ეგ შეიძლება, არ ვიცი, მაგრამ არც მე, არც თქვენ, არა, ყველა თავის წარმოდგენები აქვს მას. არა, არ დაგეთ, ვერ დაგეთ აკვებით მაგაში, რატო იცით? ხო, აი ფაიზერს გაუგია, რომ მთელი ამერიკა და ევროპა იცრება და მორჩა. აი, უნდა. შეიძლება, შეიძლება, მაგრამ რა უნდა ვქნათ, იცით? ეს უნდა გვექნას ჩვენ როდის იცით, ჯერ სექტემბერ-ოქტომბერში. უნდა ყოფილიყო ღია დისკუსიები სპეციალისტების, რომლებიც მოსახლეობას გასაგებენაზე აუხსნიდნენ, რა არის COVID-ი, რა არის COVID-ის რისკები, რა შეიძლება. წეღან ვლაპარაკობდით, ხო, ის რა ქვია, გვერდითი მოვლენებიო.
უყურეთ 40 და თუ არ ვწდები, მე მგონი 40000 ადამიანზე ქონდა AstraZeneca-ს ჩატარებული კლინიკური კვლევა და იქ არ გამოჩნდა ეს, მაგრამ მილიონებზე რო წავიდა, აი გამოყო თავი აი ამ გართულებამ. გამიგეთ? ეს რას ნიშნავს? იცით რომ ძალიან იშვიათი გართულებაა. სტატისტიკურად რაღაცა 10 მილიონში, 10 მილიონში რამდენიმე შეიძლება. სხვა რამეს გეტყვით. მაგალითად, კიბოს სამკურნალო პრეპარატების გართულებები გინახავთ რეგისტრია იქა, მაგრამ ხალხი ხო აკეთებს, რატო იცით? წონის სარგებელი უფრო მეტია თუ რისკი იცის რომ ამ პრეპარატს თუ არ გაიგეთებს ხო რაღაც სიცოცხლის ხანგრძლივობა შეიძლება ქონდეს 5 წელი ამ პრეპარატს თუ გაიგეთებს სიცოცხლის ხანგრძლივობა გაუძლდება პლუს 5 წელი ეს ახსნილი აქვს და შეგნებული აქვს ზუსტად ასე უნდა ქიმია ექი ეგრეთ წოდებულ ქიმიის მიღებისას რა ტკივილები და რა დისკომფორტი და ისი გავლა უწევთ ადამიანებს მაგრამ ამას იღებენ იმიტომ რომ აუცილებელი თანამედროვე ონკოლოგიური კურნალო უკვე ქიმიას აღარ არის არის იმუნური პრეპარატები ანტისხეულებზე დამყარებული მაგრამ რა ხდება იცით გვერდის მოვლენები აქვს სერიოზული და რაც სანდრო თქვა მაგრამ იციან რა შეიძლება მოყვეს არსებობს ამასი მართვის გეგმები, გაიდლაინები და მომზადებულია ეს ხალხი. აღმოჩნდა რომ ჩვენი ხალხი ექიმების ჩათვლით არ იყო კარგად მომზადებული არც ვაქცინაციის პროცესისთვის, არც ვაქცინების გართულების შემთხვევაში კარგად რა უნდა გაეკეთებინათ. გამიგეთ? და მე მგონი რომ ეს ვაქცინაცია როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან? ხო ეს არის თავი დაავადებისაო მე თვითონ ცოტა როგორ უკან უნდა გადავდგათ ნაბიჯი? როგორ რას ნიშნავს უკან გადავდგათ? ნი დაიწყოს ისევე ნორმალური პიარს რასაც ეძახიან ესე რა ქვიან ინფორმაციული პოლიტიკა არ გვივარგა დრო გვაქვს ძალიან ცოტა არა უფრო ცოტა ხმეკნება თან ალღა მოგვადგა და თან ვაქცინა და ვაქცინა არ გვაქვს სინამდვილეში კბილისექის და სინამდვილეში არ გვაქვს ვაქცინა კამპანია რო ჩაატარონ და ყველას რომ მოუნდეს უცებაც რა მე რა ვქნათ ანუ მოდი ნუ ესიც რა არის ინგლისურად ქვია მაგას catch 22 ის არ აქვს ეს არ მოხდება ეს არ მოხდება რო ეს არის სამომავლო გართულებებთან კიდევ ერთხელ მინდა ახსნა რას დაგვაქვს საქმე შევაჯამოთ ჩვენი საუბარი კბილისექიმთან ხო კბილისექიმი სანამ გაგიკეთებთ გაუტკივარებას გეკითხებათ ალერგიული ხო არ ხართ ამ პრეპარატზე, ხო? არა თუ გეკითხებათ, არამედ ახლა უკვე დამკვიდრდა ეს კულტურა, ტესტი ტარდება, რომ საბოლოო ჯამში პრეპარატებზე გქონდეს რეაქცია. თქვენ გაქვთ მეხსიერებაში, ანამნეზში, რაღაც ალერგიული რეაქცია კონკრეტულ პრეპარატზე ან ზოგადად რაღაცაზე. ამის გამო თქვენ იცავთ თავს წინასწარ და უფრო მეტ ინფორმაციას ასწრის, მეტ ინფორმაციას ღებულობთ და უფრო ფრთხილად ხდება თქვენთან სამეცნიერო ჩანს სხვა პრეპარატს ღებულობენ, ხო? ახედან გამომდინარეობს ეს საფრთხეები. თუ მაგალითად არჩევანის საშუალება გვაქვს, ხო? თქვენ იცით ახლა ყველაზე კი არ არის ეს გართულებები. ეს არის გარკვეული ასაკის ქალბატონებისთვის, რომლებიც შეიძლება 30-დან 55 წლამდე ზოგი ღებულობდეს ჩასახვის საწინააღმდეგო პრეპარატებს, ზოგი შეიძლება რაღაცა სხვა კონკრეტული ხელშეწყობი. ესეც ჩაწერილია რა შემთხვევაში უნდა მეტი ყურადღება გაამახვილო. ახედან გამომდინარე კარგი არის თუ რამე გამოვლინდა, ანუ იმისი აღარ უნდა გვეშინოს, იმიტომ რომ მისი მართვის როცა გამოვლენილია მართვა შეიძლება. მოდი ძალიან მოკლედ შევაჯამოთ რეკლამის დროა და უნდა დავასრულოთ ეს ბლოკი. რა როგორ ჩამოვაყალიბებდით დღეს აღარ გვინდა კრიტიკა, ბევრი გვიკრიტიკებია. გამოსავალს, ანუ რა უნდა გავაკეთოთ, რომ რაღაცნაირად ვაქცინაცია დაემსგავსოს ისეთ პროცესს, რომელიც რაღაცას შექმნის რეალურ ფენას, იმუნიზირებულ ფენას ამ ქვეყანაში. გონებია რომ იმის ივლისამდე არა, მაგრამ მე უკვე ბევრი გვექნება. ფაიზერიც გვექნება, ნოვავაქსიც გვექნება და ბევრი რამე გვექნება. თქვენ როგორ დაალაგებდით მოკლედ გითხარით ამ პროცესს აი ამ რეალობაში? პირველი არის ის ნაბიჯები, რომელსაც ხელისუფლების გარდა ვერანაირ გადადგავს. ეს პირველი ნაბიჯი არის ვაქცინით უზრუნველყოფის გეგმის ჩამოყალიბება. და მე შედარება მოვიტანე დიდი ბრიტანეთის გეგმასთან, სადაც ის რვა ვაქცინა, რომელიც ჩამოაქ ხუთი ჯერ კიდე კვლევის სტადიაშია, მაგრამ მათ უკვე კონტრაქტი ერთ გაფორმებული და იციან რა რაოდენობის ვაქცინას როდის მიიღებენ. ჩვენ მთავრობამ უნდა მოახერხოს და ეს შესყიდვების გეგმა ადრე თუ გვიან მოამზადოს იმ რაოდენობით მოსახლეობისთვის, რა რაოდენობით ჩვენ გვაქვს გეგმის მიხედვით. ანუ ეს არის დაახლოებით 1.700.000, ნუ 2 მილიონამდე მოსახლეობა, ხო? ორზე გაამრავლეთ თუ ორჯერადი ვაქცინაცია გვინდა და ჩვენ უნდა ვიცოდეთ როდის რა ვაქცინა შემოვა. ამის გარდა და მანამდე სანამ ეს ვაქცინა შემოვა. ჩვენ უნდა დავიწყოთ იმით, რაც ბატონმა გიამ ბრძანა, მოსახლეობას კარგად უნდა განუმარტოთ, რასთან გვაქვს საქმე, რომ ეს ვაქცინა არ არის იმ ვაქცინაზე უფრო მეტი საფრთხის შემცველი, რომლებიც რუტინულად არის ჩვენი ეროვნული კალენდრის ნაწილი,
ის რომ ნებისმიერი პრეპარატის მიღების დროს ესეთი საფრთხე არსებობს, უბრალოდ ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია. და შეიძლება ადამიანებისთვის მოულოდნელიც არის ამ ხელა ინფორმაციის გაგება. ამაზე უნდა ისაუბრონ ექიმებმა, სპეციალისტებმა. თუნდაც ამაზე უსაუბროთ იმ ადამიანებმა, ვინც უკვე აიცნა. კომუნიკაცია მნიშვნელოვანია ძალიან. შეიძლება ძალიან მოკლედ ვთქვა, ცოტა არის, ჩემის არის ვაქცინაცია უნდა ეკმაყოფილოს ორ დათქმას. ერთი, ეს უნდა იყოს ნებაყოფლობითი და არავითარ შემთხვევაში რაღაც დალაზობრივი და ჩემი აზრია და მეორე გადაწყვეტილება უნდა ემყარებოდეს ინფორმაციას. ადამიანი უნდა ღებულობდეს ინფორმირებულ გადაწყვეტილებას. და იმისათვის ადამიანმა ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს, უნდა მიეწოდოს ინფორმაცია, ობიექტური, სიმართლე, ყოველგვარი მიკიბვის გარეშე და ყოველგვარი რაღაც თვალის ჩაკვრის გარეშე, რომ ეს კაია და ეს ცოტა უარესია, გამიგეთ? და ეს ყველაფერი უნდა ეყრანობოდეს სამედიცინო ფაქტებს. აი ეს არ აგვაქვს. ჩვენ მოსახლეობას არ აქვს საშუალება მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება. როგორც თქვენ ბზანეთ, ჩვენი მოსახლეობის გადაწყვეტილება ემყარება ჭორებს, რაღაც სოციალურ ქსელებში გავრცელებულ იმას რა ქვია, შიზოფრენიულ, სხვანაირს ვერ დავარქმევ, ინფორმაციას, რომ რაღაც ჩიპს ჩაუდგავენ ვაქცინაციასთან და რაღაც რაღაცებს. ამიტომ რომ გითხარით, რომ უკან უნდა გადათქვათ ნაბიჯითქო, ზუსტად მაგას მაშვიები რა ქვია, გულისხმობ, რომ ნორმალური ინფორმაციული პოლიტიკა უნდა იყოს. კი ბატონო, დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ანდრია ურუშაძე, გიორგი კავკასიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. გავდივართ რეკლამაზე. რეკლამის შემდეგ იგი უგულავა იმედი მაქვს, რომ ჩაგვერთვება რაღაც აგვერია გადაცემა, ბლოკები გადავაადგილეთ. შემდეგი უგულავას შემდეგ კი ისევ დაუბრუნდებით ამ თემას და სხვა შორის გადაცემას ჩამერთვება ჩემი კოლეგა არჩილ გამზარდია, რომელიც ამჟამად არის COVID ინფიცირებული, კარგად გრძნობს თავს, მოგვიყვება თავის COVID გამოცდილების შესახებ და ვისაუბრებთ მასთან სხვა სხვა თემებზე. დაუბრუნდებით ძალიან მალე.